მოგესალმებით ძვირფასო თანამემამულეებო, დღეს თქვენთან ერთად უნდა განვიხილოთ საკითხი, რომელიც შეეხება ძალიან მნიშვნელოვან სტატიას, რომელიც გამოქვეყნდა რუსეთის საგარეო საკითხების საბჭოს გვერდზე. ეს საბჭო არის შექმნილი რუსეთის პრეზიდენტის ბრძანებით და არის რეალურად მათი საგარეო საკითხთა სამინისტროსთან არსებული მგიმოს ნაწილი, ამ სტრუქტურა, ასეთი პლატფორმა არის, რომელიც სხვადასხვა საკითხების ანალიზზე მუშაობს, მაგრამ ამავდროულად ცხადია მათი თემები ასევე და საკითხები პირდაპირ კავშირშია იმ ხედვასთან, რომელიც გააჩნია რუსეთის სახელმწიფოს. და აქ ცხადია ეხლა, რასაც პირველ რიგში აი რუკას გაჩვენებთ, მაგრამ თავიდანვე წავიკითხავთ და გავაანალიზებთ ერთად ამ სტატიას, მაგრამ პირდაპირ უნდა ვთქვათ, რომ აქ რა ტერმინოლოგიაც, რა სახელწოდებებიც არის გამოყენებული, ცხადია მათია და შესაბამისად სხვა გამოსავალი არ არის, რომ ამ რუკებს შევხედოთ, მაგრამ საჭირო არის და ამიტომ დავიწყოთ პირველივე რუკით, გასაგებია რაზე არის საუბარი, აქ და პირდაპირ საუბრობენ, რომ დღევანდელ გზას, ანუ ზემო ლარსის გზას, სტეფანწმინდას მიმართულებით, რომელიც არის ერთადერთი დამაკავშირებელი დღეს და რომელსაც რუსები უწოდებენ ვაიენნა-გრუზინსკაია დოროგა, ანუ სამხედრო ქართული გზა, ამას რომ დაემატოს სამხედრო ოსური გზა. ასე უწოდებენ რუსები სულმცირე. და იდეა არის ის, რომ შეიქმნას ალტერნატივა მათ შორის იმ გამშვე პუნქტს, რომელსაც ქვია ნიჟნი ზარამაგ. ანუ ეს არის როკის მიმართულება, ტუნელი, რომელიც იცით, რომ ერთადერთი დამაკავშირებელი არის ტრანსკამს უწოდებენ, აქვე რუკაზეც წერია. ერთადერთი დამაკავშირებელი არის ასე იგი ცხინვალის რეგიონის ოკუპირებული ამ რეგიონის, რომელსაც ასევე რუსები უწოდებენ ჭყალებში სამხრეთ ოსეთს. ამ ერთადერთი დამაკავშირებელი მიმართულებით და რეალურად ვლადიკავკაზი, აქვე ხედავთ ნაჩვენებია რუკაზეც, ალაგირის მეშვეობით უკავშირდება ცხინვალის რეგიონს, ზემო ლარსის მიმართულებით დანარჩენ საქართველოს, ხოლო ნიჟნი ზარამაგის და როკის მიმართულებით, ესე იგი, ცხინვალს და აქ არის კიდევ იდეა, რომ უნდა ჩამოყალიბდეს ახალი მიმართულება კავშირისა, ესე იგი, ყვაისის მიმართულებით კონკრეტულად და კიდევ ონის მიმართულებითაც სავარაუდოდ. მოკლედ ამას დეტალურად განვიხილავთ, მაგრამ სანამ გადავალთ ამ რუკაზე, თავიდანვე ვნახავთ სტატია საერთოდ რას ეხება და აქვე გაგაცნობთ ცხადია ქართულად, აუცილებელი არ არის რომ გესმოდეთ რუსული, უბრალოდ გამოვიყენებ ამ სტატიას, რომ ესე ერთად შევხედოთ. ვისაც ესმის რუსული, ორიგინალშიც წაიკითხავს. ამას წერს კონკრეტულად ერთ-ერთი მკვლევარი, მათი რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობების უნივერსიტეტის მგიმოს მკვლევარი და წერს ასეთ რამეს, რომ თებერვალში შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ჯეი დი ვენსის ვიზიტი სომხეთში და აზერბაიჯანში ამ ვიზიტმა დაადასტურა, რომ იზრდება კონკურენცია გარე მოთამაშეების მიერ სამხრეთ კავკასიაში საკვანძო ლოგისტიკურ კავშირებზე. შეერთებული შტატების და თურქეთის მიერ ლობირებული პროექტი ტრიპი მიზნად ისახავს რეგიონალური კომუნიკაციების დებლოკირებას, ამავდროულად რუსეთის ვიცე-პრემიერის ალექსეი ოვერჩუკის განცხადებით რუსეთი განიხილავს შესაძლებლობას აღადგინოს რუსეთიდან საქართველოში აფხაზეთის გავლით, ასე წერია, ესე იგი, რკინიგზის კავშირი და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ რუსეთს მოსკოვს გააჩნია სურვილები გაზარდოს საკუთარი ლოგისტიკური შესაძლებლობები სამხრეთ კავკასიაში. ამ კონტექსტში უნდა ვთქვათ, რომ ეს ჩრდილოეთ სამხრეთ ლოგისტიკური კავშირია და უნდა ამის ფარგლებში განვიხილოთო ჭყალებში ყოველ ჯერზე არ ვიტყვი, მაგრამ გასაგებია სამხრეთ ოსეთი და ასევე აფხაზეთი და შეგვიძლია ორივე განვიხილოთო რეალურად როგორც ესეთი მარშრუტია.
ამ ტერიტორიაზე გადისო ტრანსკავკასიული მარშრუტი, რომელიც აკავშირებს რუსეთს სამხრეთ ოსეთთანო და ამის შემდეგ საქართველოსთან. პირდაპირ ასეც წერენ რეალურად. და ამის ასევე განიხილება ძალიან საინტერესოა ეს პროექტი რკინიგზის მშენებლობის ალაგირიდან ცხინვალამდე, რომელიც შეიძლება შემდგომ გაგრძელდეს და გორსაც შეუერთდესო. წარმოუდგენელი ამბავია. ვინ განიხილება? სად განიხილება? ვინ განიხილავს? აფხაზეთის გავლით რო განიხილება, ოვერჩუკმა რომ თქვა კონკრეტულად საქართველოდან თავრობის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ ეგეთი განხილვები არ მიმდინარეობს და საკუთარ თავთან განიხილავენ რუსები და ეხლა თურმე კიდე განიხილება ცხინვალამდე რკინიგზა, რომელიც უნდა მერე გორამდეც მოვიდეს. დამატებითი მნიშვნელობა აქვს ასევე სამხედრო ოსურ გზას, რომელიც აკავშირებს ჩრდილოეთ ოსეთს დასავლეთ საქართველოსთან. ანუ პირდაპირ დასავლეთ საქართველოსშიც უნდათ გზა. ისტორიული კონტექსტი ტრანზიტის ჭყალებში სამხრეთ ოსეთის გავლით. ტრანზიტი რუსეთიდან საქართველოში სამხრეთ ოსეთის გავლით, ესე იგი, აღდგა რამდენიმე წლის შემდეგ ქართულ-ოსური კონფლიქტიდან 1991-12 წლებში და 2004 წლამდე მიმდინარეობდა. და ესე იგი ერგნეთის ბაზარი იყო ერთ-ერთი ასეთი მაგალითიო, როკის ტუნელით მიმდინარეობდა ეს ვაჭრობა. ერგნეთის ბაზარი ფუნქციონირებდა როგორც ესეთი არაფორმალური თავისუფალი სავაჭრო ეკონომიკური ზონა. იქ არ იყო არც საგადასახადო, არც სხვა ტიპის შეზღუდვები და არ ფუნქციონირებდა არც სამხრეთ ოსეთისო და არც საქართველოს საკანონმდებლო ბაზა და პრობლემა არ იყო, მოკლედ, ტვირთების გადაზიდვაში და ასე შემდეგ. საინტერესოა ხო აქ, ასე იგი, საერთაშორისო სამართლის პოზიციიდანო ერგნეთის ბაზარი იყო ასეთი რუხი სავაჭრო ზონა. თუმცა, რადგან სახელმწიფო კონტროლი იქ არ ხდებოდა, იმიტომ რომ თუ საქართველო აღიარებდა იქ სავაჭრო პროცედურებს, მაშინ ეს სამხრეთ ოსეთის სუვერენიტეტის აღიარებას ნიშნავდაო. ამავდროულად უნდა ვთქვათ, რომ ასე იგი სხვადასხვა მოცულობა ქონდა ამ ვაჭრობასო და ერგნეთის ბაზარი იყო ასეთი სავაჭრო ჰაბიო თავის დროზე. პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ 450,000 ტონა ფქვილი გადიოდა დაახლოებით 130 მილიონი დოლარის, 60 მილიონი დოლარის ესე იგი ძის პროდუქტები, ბენზინი 23 მილიონი დოლარის, 12 მილიონი დოლარის კეროსინი, დიზელი, ესე იგი და ამავდროულად უნდა ვთქვათ, რომ ხო, ყოველ დღიური ვაჭრობა ეგნეთის ბაზარზე დაახლოებით 2 მილიონი დოლარი იყო. და აქ გადიოდა ასევე მნიშვნელოვანი ნაწილი იმის, რაც რუსეთიდან მოდიოდა საქართველოშიო. შემდეგ საინტერესოა რა ხდება, აქ პირდაპირ ამბობენ, რომ პრეზიდენტმა სააკაშვილმა 2004 წელს დახურა ერგნეთის ბაზარი, რომლის მიზანი იყო ეკონომიკური პრობლემების შექმნაო სამხრეთ ოსეთისთვის. თბილისს არ უნდოდა რეგიონში ახალი რეალობის აღიარება და შესაბამისად ეს სატრანზიტო საშუალება, ესე იგი, შეწყდაო. ამის შემდეგ პოლიტიკური სტაბილურობის გარეშე ტრანზიტი იქ ვერ იქნებაო და ამ აგრძელებს, რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე კარგი სატრანზიტო გზა არის, თუ შეადარებთ მაგალითად იგივე ზემო ლარს რეალურად და ერგნეთის მიმართულებით ასევე იყო საკმაოდ კარგი ვაჭრობა, მათ შორის ასე იგი სამხრეთ კავკასიის, ახლო აღმოსავლეთის, თურქეთის მიმართულებითაც
ტრანსკამის გამოყენება, ანუ როკის ტუნელის და ცხინვალის გავლით გზა, მოკლედ უფრო გვაწყობსო, ვიდრე როკის ტუნელით, უკაცრავად, ვიდრე ზებოლარსით დღევანდელი გზა. პირდაპირ ამას ამბობს რუსეთი აქ თავის ამ ანალიზში. და ასევე აქ საუბარია სპირტზე, ალკოჰოლზე და ასე შემდეგ, ეს არ არის საინტერესო. გადავდივართ თავად მერე უკვე მარშრუტზე, ხო? მარშრუტი ჩრდილოეთ სამხრეთი ასე უწოდებენ, რა კავშირშია ჩრდილოეთ სამხრეთი ამ მარშრუტთან ეს გაუგებარია, მაგრამ მათი პოზიცია არის ჩრდილოეთ ოსეთის გავლით საქართველოში და მერე სომხეთში და მთავრდება ირანში, ანუ მათი წარმოდგენა აზერბაიჯანი ამბობს, რომ აზერბაიჯანის გავლით გადის ეს მარშრუტი, მოკლედ რასაც გინდა იმას დაარქმევ ჩრდილოეთ სამხრეთს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში და მნიშვნელოვანი ის არის, რომ დღეს ერთადერთი დამაკავშირებელი გზა არის სამხედრო ქართული გზა და ისა გამშვები პუნქტი ზემო ლარსი. და აქ არის საკმაოდ პრობლემურიო, თუმცა შენდება ქვეშეთი კობის მონაკვეთი ამ მიმართულებით და პროექტი გარკვეული შეფერხებით მიმდინარეობს და ამიტომ პრობლემა ჯერ კიდევ მოგვარებული არ არის. ანუ რუსეთი მოკლედ კმაყოფილია, რომ ქართული ოცნების პოლიტიკის შედეგად ქვეშეთი კობს ვაშენებთ და პირდაპირ ავტობანი გაგვაქვს რუსეთის საზღვრამდე, მოკლედ როგორც ხედავთ, მაგრამ არ ყოფნის ეს. და აგერ საუბრობენ მეორე ალტერნატივაზე, აღდგენა სამხედრო ოსური გზის მამისონის უღელტეხილის მიმართულებით შესაძლებლობს გახდიდა მეორე საავტომობილო კორიდორი შექმნა რუსეთსა და საქართველოს შორის, რაც დამატებითი, ასე იგი, გამშვების საშუალებებს მისცემდა და რეალურად ამით გავიდოდითო პირდაპირ ჩრდილოეთ ოსეთიდან საქართველოს რეგიონებში რაჭაში და იმერეთში. ისე საუბრობენ საქართველოსზე, გეგონება, რომ მოკლედ მათ მიერ არ არის ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიები და რაც უცხო პლანეტელები არიან მაგაში ჩართული. ისე წერია აქ. თან რეგიონების დონეზე განიხილავენ, ხო? ვინმე მკითხა საერთოდ საქართველოს უნდა რომ რუსეთი რაჭაზე და იმერეთზე პირდაპირ გავიდეს, უკვე იმას არ ვამბობ, რომ რამხელა დიდი საფრთხეა და სადაც გასულია როკის ტუნელი რომ ააშენეს ცხინვალამდე, ხო ვნახეთ შედეგები და ეხლა ახალ იმაზე არის საუბარი, ახალ გზებზე. აქ კიდევ ხო, პირდაპირ დასავლეთ საქართველოში გავიდოდითო და ასევე შავი ზღვის პორტებისადმიო, ანუ რაც როგორ განიხილავენ ამ ტერიტორიებს, ხვდებით ხო? ანუ მათი პერსპექტივიდან განიხილავენ, როგორც დაახლოებით მათი ტერიტორიები. მე ესეთი შთაბეჭდება მრჩება, არ ვიცი, თქვენ თუ სხვანაირად ხედავთ, დაწერეთ კომენტარებში. აქვე, ესე იგი, ამ გზის მეშვეობით პირდაპირ ბათუმში, ფოთში გავიდოდითო და თბილისის გავლით არ დაგჭირდებოდაო წასვლა. პირდაპირ ქუთაისის გათვლით ესე მარტივად იქ გავიდოდითო. ამ მომენტისთვის ეს გზა არ არის მზად, ასფალტი იქ არ არის, თუმცა გარკვეული მონაკვეთის აღდგენა შეიძლება შოვის მიმართულებით, ანუ რუსეთიდან შოვის მიმართულებით. და ეხლა ვნახავთ ამას რუკასაც ხადია, მოდის რუკასაც აქვთ მომზადებული. ამ კონტექსტში ასევე მეორე კორიდორის ჩამოყალიბება იქნებოდა ნახეთ, წარმოუდგენელია რას წერენ. უბრალოდ პირდაპირ წარმოუდგენელია. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნებოდა ორი ოსეთის დაკავშირებისთვის ასეთი კორიდორის შექმნა. წარმოუდგენელია. თან ღიად წერენ ამას, ანუ რომ საქართველოს გავლითო და საქართველოსთან ესეთი კონტექსტი ორი ოსეთის დაკავშირება, გეგონება რომ ჩვენი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არ საუბრობენ და რამე სხვაზე საუბრობენ. კერძოდ, ესე იგი, ის გზა, რომელიც ლისრი კვაისას მიმართულებით მიდისო სამხრეთ ოსეთში, ასევე ძუარი ყაუც ხინვალის მიმართულებით არისო გასადენი, აქ, ესე იგი, ბეტონის ფუნდამენტი უკვე ჩაყრილია და პრაქტიკულად მარტივად შეიძლება აქ გზის ჩამოყალიბება, ანუ მშენებლობა. თუ ეს კონტაქტი ჩამოყალიბდებაო ლისრი კვაისას მიმართულებით, დამატებითი საკონტროლო გამშვები პუნქტის შექმნა შეიძლება და ნიჟნი ზარამაგი როკის მიმართულებით იქაც
დატვირთვა შემცირდება. აგერ უკა აქ საუბარია, ხედავთ რომ ნახეთ ვლადიკავკაზიდან ეს ძუარიკავ აგერ აქ არის, აქედან გასცადენი მოდის ალაგირის, მიზურის მეშვეობით და შავადარი გზა მოდის ესე იგი ნიშნი ზარამაგამდე, ნიშნი ზარამაგი აი აქ შედის საქართველოს ტერიტორიაზე როკის გავლით და ტრანსკამს უწოდებენ და მოდის აქ ცხინვალში, აქ არის ჯავა და მერე ცხინვალში და აქეთ არის გორი. და საუბარია ეხლა იმაზე რომ ლისრი აქეთ ლისრი ამ დასახლებულ პუნქტამდე ეს რუსეთში მდებარეობს გზა არის აქედან უკვე დათვალეს რომ ესე იგი გლოლას ეს არის შოვთან და ონის მიმართულებით გზა არისო უკვე ანუ ჩვენ გზასაც თვლიან ასე და აქ ასაშენებელი იქნებაო მარტო ონი კვაისი გზა კვაისას თვითონ უწოდებენ ონი კვაისი ოკუპირებულ ტერიტორიაზე იმყოფება გზა და ამავდროულად შეიძლება ესე იგი აი გაზსადენი გადის ასე წითლად და აქ რას ამბობს რომ არის ორი საშუალებაო ერთი რომ გზები აღდგესო ლისრი გლოლა შოვი ანუ შოვის და ონის მიმართულებით ესე და მეორე გზა შეგვიძლია მამისონის უღელტეხილით და კუდარის უღელტეხილით შეგვიძლია პირდაპირო კვაისის მიმართულებით ასევე გზა ავაშენოთო და პრაქტიკულად აქაც კიდევ ერთი ასეთი გზა შევქმნათ. ანუ პრაქტიკულად საუბარია იმაზე, რომ ერთი კი არა ოკუპირებული ცხინვალის რეგიონის მიმართულებით, რაც ეხლა არის როკის მიმართულებით, არამედ სამი გზა რომ გახსნან სატრანზიტო საქართველოს დანარჩენი საქართველოს მიმართულებით. განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ეს ამ პროექტს აქვს ჩრდილოეთ ოსეთისთვისო, რომელიც ახლაც არის ასეთი კარიბჭეო სამხრეთ კავკასიაში. და სტრატეგიულ ესე იგი ნიშნულობას მისცემდა ეს ასევე შესაძლებლობებს და ვლადიმერ პუტინთან შეხვედრის დროს ასევე საუბრობენ რომ იქ მშრალ პორტს ქმნიან მოკლედ ესეთი ლოგისტიკური ჰაბი რომ გახდეს ჩრდილოეთ ოსეთი. პრინციპში ასევე ტრანსკამს გააჩნია დიდი მნიშვნელობა როკის ტუნელის მიმართულებითაცო და ამ ტრანზიტის ფუნქციონირებისთვისო საჭიროა ახალი სასაზღვრო გამშვები პუნქტების და სახელმწიფოთა შორის შეთანხმების დადება. საერთაშორისო ტრანზიტის გახსნის პირობებში ეს საჭირო იქნება რესპუბლიკის ესე იგი მომზადება ინფრასტრუქტურისო. იმისთვის რომ სამხრეთ ოსეთი ყურადღება, ხო, რას ამბობენ, ჩიხიდან რეალურ ლოგისტიკურ ჰაბში გადაიზარდოს რიგი პროექტები არის განსახორციელებელი. მათ შორის ამ მომენტში რესპუბლიკაში ბჭყალებში არ არის ესე იგი კონკრეტული ამ ტვირთების გადაზიდვისთვის სივრცეები და საჭიროა ასეთი ახალი ლოგისტიკური ჰაბების შექმნა ბჭყალებში სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე. ამავდროულად მოდერნიზაცია არის საჭირო აი ამ გზების. და რადგანაც თუ გაიზრდებაო დიდი ასეთი მოცულობა 1000 მანქანამდე დღეში შეიძლება ფურების მოცულობა იყოს და რეალურად დღესაც უკვე როკის მიმართულებით საკმაოდ შეზღუდულია შესაძლებლობები. სწორედ ამიტომ საერთაშორისო ტრანზიტს ჭირდებაო ისეთი შესაძლებლობები რომ ჭყალებში სამხრეთ ოსეთსა და საქართველოს შორის ტექნოლოგიურად ხდებოდესო ტრანზიტი შესაძლებლობების და ამას დასჭირდება ინვესტიციები, ტერმინალების მშენებლობა და ასე შემდეგ. და აგერ მათი წარმოდგენით მოკლედ გზა, ანუ დღეს გადის გზა ვლადიკავკაზით, ზებოლარსით, სტეფანწმინდით მიმართულებით თბილისის სადახლო, მერე თვლიან ერევანი, გორისი, ნორდუზი და თებრიზი. ანუ რუსეთი და ირანი ერთიანდებიან საქართველოს ტერიტორიით მათი წარმოდგენით, მაგრამ ერთი გზა რაც არის ახლა არ ყოფნით და უნდათ მეორე გზა რომ შექმნან, ახლა უკვე რაც არის გახსნან ნიშნის არამაგის მიმართულებით, რაც განვიხილეთ თბილისში რაც მოდის. მაგრამ თან ორი კიდე გზა აქედან, რომელიც მიდის ფოთამდე და ბათუმამდე, ანუ ერთიდან უნდათ გაზარდოთ 2-მდე, 4-მდე და მერე კიდე აფხაზეთის მიმართულებაც კიდე ცალკე თემა, ანუ აი
რომ მიხვდეთ რაზე საუბრობენ რა მასშტაბზე, ხო? რკინიგზის კორიდორი რუსეთი, სამხრეთ ოსეთი, საქართველო. აი სათაური პირდაპირ ასე წერია, არც მალავე. 2008 წელს, ესე იგი, იმ დროს ვლადიმერ პუტინმაო დავალება მისცა რუსეთის ტრანსპორტის სამინისტროს, რომ რუსეთსა და სამხრეთ ოსეთს შორის რკინიგზა შექმნანო. და რეალურად ესეთი რკინიგზა არ არის. და რეალურად არის საშუალება, რომ ალაგირ-ცხინვალის მიმართულებით თუნელი აშენდეს და განხორციელდეს როკის ტუნელის მსგავსად, რომელიც 1984 წელს არის აშენებული. ცხინვალი გორის მიმართულებასაც ჭირდებაო ისე აღდგენა, ანუ თვითონ წყვეტე რა, ჭირდება, არ ჭირდება. თუმცა ფინანსურ ხარჯთან იქნებაო დაკავშირებული. პოლიტიკურ მდგენაზე საერთოდ არ არის საუბარი, ჯერ სულ მცირე. ნახოთ შემდეგ რა მოდის. და აქ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ეკონომიური, ეკოლოგიური გზა და ასე შემდეგ. ამ პროექტის რეალიზაციით პრინციპში ჩრდილოეთ კავკასიის რკინიგზა მიიღებდა საქართველოს რკინიგზასთან კიდევ ერთ კონკრეტულ შესაძლებლობას, რომელიც ასევე პირდაპირ გაიყვანდა გორი-თბილისის მიმართულებით წვდომას საქართველოს რკინიგზაზე. ამ მარშრუტის მიმართულებით, ესე იგი, რუსეთს გააჩნია ინტერესი, რადგანაც დღეს მთელი ტრანზიტიო სამხრეთ კავკასიაში რუსეთის დამოკიდებულია აზერბაიჯანზე, რომელიც რეგიონში ქმნის სხვა სატრანზიტო მარშრუტებს, მაგალითად ზანგეზურის კორიდორს, თუმცა აზერბაიჯანი მიიჩნევს, რომ ტრიპი არის ზანგეზურის კორიდორის ნაწილი, ხოლო სომხეთი არაო. და თუმცა აზერბაიჯანიც საინტერესო არის, ბოლო კვლევებში ამბობს, რომ აზერბაიჯანული ბოლო სტატიები ამბობენ, რომ ზანგეზურის კორიდორი აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა და სომხეთის ტერიტორიაზე არის ტრიპი. ეგ კიდევ ცალკე თემა, მაგრამ ეხლა არ ჩავუყრმავდეთ. და ამ მიმართულებითო სამხრეთ ოსეთის გავლით ეს კავშირი, ხო, სრულიად რუსეთის მიერ კონტროლირებად თლიანად სატრანზიტო გზას შექმნისო. ანუ, ოღონდ უკაცრავად რანაირად? ანუ, რას ამბობენ აქ? რომ ეს აი პირდაპირ წერია ამ კონკრეტული აზრით, გზა, რომელიც გავა სამხრეთ ოსეთის გავლით, რკინიგზა, შესაძლებლობას მისცემს, რომ თლიანად რუსეთის მიერ კონტროლირებული სატრანზიტო გზა შეიქმნასო. რანაირად? ანუ იქ თუ მიდის აზერბაიჯანის გავლით და მერე სომხეთის გავლით პირობითად, აქ მოდის მათი აზრით სამხრეთ ოსეთის, როგორც თვითონ წერენ, მაგრამ მერე ხო საქართველოა. ანუ რაც გულისხმობენ, წარმოუდგენელია ჩემი აზრით რა. მერე კი არ არის, ისიც საქართველოა, მაგრამ შინაარსობრივად თუ სომხეთზე გასასვლელს გულისხმობენ მაგალითად. ეხლა აზერბაიჯანის გავლით არისო და მერე ჩვენი კონტროლი იქნებაო მთლიანად. ანუ რა გამოდის მაგ ლოგიკით, რომ საქართველოს თვლიან მათი გავლენის უკვე არეალად, პირდაპირ. ესე ჩანს, სულ მცირე. და არც ხედავენ გარკვეულ პრობლემას, რომ ეს საქართველოს ინტერესები აქ საერთოდ არ ჟღერს. გეგონება ჩვენზე არ არის საუბარი. გავაგრძელოთ, აგერ აქ არის კიდევ ერთი რუკა, დეტალურად განვიხილოთ ეს რუკაც. აქ არის რკინიგზა რეალურად, რომელიც აგერ ასტრახანიდან მოდის კიზლარამდე. აქ არის ალაგირამდე ასევე რკინიგზა, სადაც ეხლა განიხილავენ რეალურად აგერ ალაგირამდე, რომ ცხინვალამდე შექმნან რკინიგზა და შემდეგ ცხინვალიდან გორამდე აღდგესო რკინიგზა და მაშინ ჩვენ დავუკავშირდებითო საქართველოს მთლიანად ქსელს რკინიგზის. და მეორე მომენტი არის აქ აფხაზეთიან აჩვენები და აფხაზეთის გავლით აგერ რკინიგზა არის და მარტო ასევე რჩება ენგურის მიმართულებით რკინიგზის მშენებლობა, აღდგენა და რეალურად ამით პრაქტიკულად ორი მიმართულებით რუსეთს სურს რკინიგზით დაუკავშირდეს საქართველოს და რეალურად აქედან წვდომა მიიღოს სომხეთზე, წვდომა მიიღოს თურქეთზე მათ შორის ამ კონკრეტული პროცესის გავლით.
შემდეგ აქ მიდის მსჯელობა. ორი სცენარით არის შესაძლებელია ტრანზიტის გახსნა ახლა კონკრეტულად ჭყალებში სამხრეთ ოსეთის გავლით. პირველი უკავშირდება ესე იგი შესაძლებლობას, რომ შეიქმნას სამოკავშირეო სახელმწიფო რუსეთთან, რომლის მეშვეობითაც საქართველოს შეძლებდა, რომ არა სამხრეთ ოსეთთან დადოსო შეთანხმებები, არამედ გვერდი აუაროსო აღიარების თემას და მათ შორის ძალის არ გამოყენების თემასაც, რადგანაც არ ჩანსო ამ ორის ხელმოწერის საშუალება, რასაც ჩვენ ძალიან ითხოვენ რეალურად ჟენევის მოლაპარაკების ფარგლებში. და რეალურად ეს არის ერთი სცენარიო, ანუ სამხრეთ ოსეთი რომ შეიყვანონ რუსეთის და ბელარუსის ერთობლივი სახელმწიფოს შემადგენლობაში და ჩვენ დავდოთ შეთანხმება რუსეთის, ბელარუსის და სამხრეთ ოსეთის ერთობლივი სახელმწიფოს ფორმატთან. ანუ ეს არის მათი პირველი სცენარი. მეორე სცენარი გულისხმობს ასეთი ესე იგი შენარჩუნებას სამხრეთ ოსეთის როგორც ტერიტორიის ტრანზიტისთვის საქართველოსა და რუსეთს შორის ამ შეთანხმების ფარგლებში უნდა იდებოდეს ის, რაც შეთანხმებულია 2011 წელს, სადაც მონიტორინგის ვალდებულება შვეიცარიულ კომპანიას ზე არის დაკისრებული და რესპუბლიკაო ჭყალებში აგერ წერია პირდაპირ იქნება განხილული როგორც სატრანზიტო კორიდორი, ესე იგი აქ განიხილება საინტერესოა შვეიცარიული კომპანიის ჩანაცვლება ბელორუსულ კომპანიაზე, თუმცა ეს ვარიანტი შესაძლოა ქართულ მხარეს ესე იგი არ მოეწონოსო. ანუ შესაძლოა არ მოეწონოს. შეიძლება მოეწონოს, ხო, მათი ვარაუდით. ასევე შეიძლება მაგალითად ჩინეთის ან ირანის ოპერატორი ჩართოთ. ანუ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩინეთის აქ ყოფნა რუსეთის ყოფნას ნიშნავს, როდესაც საუბრობთ, რომ აქ ირანის ყოფნა რუსეთის ყოფნას ნიშნავს, ბელარუსის ყოფნა რუსეთის ყოფნას ნიშნავს, ხალხი აღიარებს, ღიად, საჯაროდ, რა ვიცი. საქართველოს ესე იგი ოპოზიციურად განწყობილ მოქალაქეებს აგერ მტკიცებულება ყველა იმ განცხადების და მოსაზრების და რა ვიცი, ქართული ოცნების პოლიტიკის სიცრუე აგერ რუსეთი ამას ადასტურებს საჯაროდ. როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ. დღეს საქართველოს ესე იგი აჩვენებს მზადყოფნას, რომ განიხილოს სატრანზიტო საკითხები სწორედ რუსეთთან, თუმცა იგნორირებას უკეთებსო სამხრეთ ოსეთს როგორც მოლაპარაკებების მხარესო, ესე წერენ და მათ შორის რომელიც გაიმართა ესე იგი 2023 წლის რუსეთ-საქართველოს ბიზნეს საბჭოს გარკვეული ხდომის ფარგლებში. ბოლო ესეთი რეაქციაო შალვა პაპუაშვილის, რომელიც უკავშირდებოდა აფხაზეთის გავლით ესე იგი რკინიგზის გახსნას, აჩვენებს, რომ ეკონომიკური საკითხები ამ მიმართულებით საქართველოს ჯერ კიდევ საქართველოს განიხილავსო პოლიტიკური მიმართულებით. ანუ აქ გარკვეული ის გაჩნდა, რომ თურმე შალვა პაპუაშვილს ამაზე რეაქცია ქონია. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ დიდი ხნის განმავლობაში ქართული მხარე წინააღმდეგი იყო ტრანსკავკასიული მაგისტრალის როკის გავლით მშენებლობის იდეას, ალტერნატიულ მარშრუტებს თავაზობდა 1980-იან წლებში საქართველოში იყო პროტესტი ამ გზის მშენებლობისა. საინტერესოა, თუ იქნება აქ უფროსი ასაკით მაყურებელი, გთხოვთ რომ დაწეროთ, მართლა იყო ასეთი პროტესტი, იმიტომ რომ ბუნებრივია მე ახალგაზრდა ვარ და იმ დროს უბრალოდ დაბადებული არ ვიყავი და არ ვიცი, თუმცა საინტერესოა. სავარაუდოდ კი მესმის, რომ იქნებოდა ბუნებრივად. ჯერ კიდევ ალბათ იმ დროს ნათელი იყო რისთვის აშენებენ ამ როკის ტუნელს რეალურად. ესე იგი ნახეთ რას წერენ აქ კიდე,
რომ ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ საქართველოს თავისი ტერიტორიის გავლით უნდაო ესე იგი ტრანზიტის გახსნა და არ უნდა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის გავლითო რა, ანუ რეალურად. აქაც კიდევ ერთხელ ავტორი პირდაპირ წერს, რომ საქართველოს თურმე ცალკე განიხილავს ამ პროცესს და ამ რაღაც ტერიტორიებს და ასე შემდეგ. და ეს ლოგიკა არის შენარჩუნებული იმ დროიდან, საბჭოთა დროიდან, როდესაც მოსკოვი აღიარებდა მათ დამოუკიდებლობას და ამ მიმართულებით ტრანზიტის პოზიციის შეცვლაო თვითონ საქართველოს ინტერესებში შედისო ეკონომიკურ ინტერესებში. ანუ აი ეს გასაგებია, რაზე იყო საუბარი მათ შორის, როდესაც რამდენიმე დღის წინ განცხადება გააკეთა რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ, ლავროვის მოადგილემ და თქვა, რომ საქართველოს თვითონ აწყობს ეკონომიკურად რუსეთთან დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენაო, როდესაც თქვა. ახლა უკვე ვხედავთ, რომ აქაც აი ეკონომიკურად ძალიან გაწყობთ. ანუ დაახლოებით შეიძლება ფული გააკეთოთო ამაზე. ვინ გააკეთებს? რიგითი საქართველოს მოქალაქე კი არა, ვიღაცა გააკეთებს აქ ფულს ამაზე და ეს შესაძლებლობა არსებობსო. ამავდროულად რუსეთს უნდა ქონდეს ინტერესი უახლოეს პერიოდში დაიწყოს მომზადება შესაძლო ამ მარშრუტის გახსნის მიმართულებით ჭყალებში სამხრეთ ოსეთის გავლით, რათა არ გაგრძელდეს ეს დიდი ხანი, ანუ მოდერნიზაციას დასჭირდება ინფრასტრუქტურის რამდენიმე წელიო. ანუ უკვე უნდა დავიწყოთო და მე პოლიტიკურ საკითხებს ნელ-ნელა მოვაგვარებთო. თავის მხრივ სამხრეთ ოსეთს პროექტში, ასე იგი, ტრანზიტის მიმართულებით უნდა იყოს მიზანიო მათი, რომ გახდეს თანაბარი, ანუ სრულფასოვანი, ასე სწორად თარგმნოთ, სუბიექტი და არა უბრალოდ ობიექტიო. ანუ აი ბოლოს ამასაც აღნიშნავს, რომ სუბიექტი უნდა გახდესო რა, ანუ და ამ ესე იგი ამისთვის პირველ რიგში საჭიროა, რომ ჩამოყალიბდეს ერთიანი სატრანსპორტო და ლოგისტიკური კლასტერი ჩრდილოეთ ოსეთთანო. სამხრეთ ოსეთს უკვე საკუთარ ტერიტორიაზე იყენებს ევრაზიული ეკონომიკური კავშირის სამართალსო და ამით პრაქტიკულად რუსეთთან ესე იგი საგადასახადო სივრცეში იმყოფება და ეს ხელს უწყობს ჭყალებში რესპუბლიკას, რომ დააყენოს საკითხი ესე იგი ყველანაირი პროცედურების გადატანის ნიჟნის ზარამაგიდან, ანუ როკის ტუნელიდან პირდაპირ სამხრეთ ოსეთის და საქართველოს საზღვარზეო. აი წარმოუდგენელი ამბავი არის რა უბრალოდ. ღიად, საჯაროდ, ანუ აქ პირდაპირ ამბობს, რომ ჩვენო მოგატყუებთო, რომ ეს ხო მანამდე ხომ ამბობდა, რომ ესე იგი ტრანზიტიო იქნება აი ამ შვეიცარიული კომპანიის და იქაც იქნება შემოწმება და აქაც ანუ იგულისხმება როგზეც და პირობითად ერგნეთის მიმართულებითაც და რაც კორიდორს შევქმნითო და ასე შემდეგ. მე ამბობს რომ მოგატყუებთო ამაში და იქ ზემოთ არ იქნებაო, მარტო აქ და შევქმნითო სამხრეთ ოსეთის და საქართველოს საზღვარსო. წარმოუდგენელია უბრალოდ და თან აქაც კიდე ორი გზა ავაშენოთო, რკინი გზა ავაშენოთო და აფხაზეთის გავლით. ეხლა აქ რაშია საქმე, ძვირფასო თანამემამულეებო, რომ ეს არის რა თქმა უნდა საქართველოს ეკონომიკური, სამხედრო, პოლიტიკური ინტეგრაციის რუსეთში ჩათრევის სცენარი ღიად საჯაროდ დაუფარავად. ის რომ დღეის მიმართულებით იქ ერთი პაპუაშვილის განცხადება არის ნახსენები, აი აქ კონკრეტულად რომ ამბობს, რომ ესე იგი პაპუაშვილს ჰქონდა მკაცრი განცხადება, რომ რკინიგზის გახსნა ტერიტორიული მთლიანობის საკითხს უკავშირდებაო. აი ეს საკითხი ნებისმიერ მომენტში შეიძლება შეიცვალოს. მათივე სცენარებით. რატომ? თუ საქართველოში არ იქნება საშუალება სიტყვის თავისუფლების, არ იქნება ოპოზიციური ძალები, არ იქნება პროდასავლური საზოგადოება, არ იქნება საშუალება მედია და ასე შემდეგ, მაგის შემდეგ მართლა თვითონ სწორად ამბობენ, აქ $1 მილიარდი შოვნის საშუალებაა და ამის შედეგად როგორ გააფორმებენ იურიდიულად, ხედავთ
რუსებს და ოსებს თავისი დღის წესრიგი აქვს, ნუ ამ შემთხვევაში მარიონეტულ რეჟიმს იგულისხმება ცხადია და ეთნიკურად ოსებს ეს არანაირად არ ეხება, ანუ რეალურად, იმიტომ რომ საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე ცხოვრობენ და ერთგული მოქალაქეები არიან, ანუ ეთნიკური კონტექსტი არ არის, აქ არის გეოპოლიტიკური და პოლიტიკური კონტექსტი და გასაგებია ხო შინაარსი. ანუ პირდაპირ ამბობენ რომ ერთი არ ყოფნის და უნდა გადააბან მთლიანად და შექმნან ასეთი რამდენიმე ჩაჭერის საშუალება და ეხლა აქაც ვკითხულობთ რომ 1980-იან წლებში პროტესტი იყო საქართველოში და ნუ წარმომიდგენია რა პროტესტი იქნებოდა, ნახეთ როგორ ვამბობ, იქნებოდა იმის გათვალისწინებით რომ თუ ამას დაამტკიცებს ქართული ოცნება მათი პრო-რუსული პოლიტიკის ფარგლებში, მაგრამ ამავდროულად ჩდება კითხვა, თუ პროტესტი აკრძალულია, მაშინ თუ პროტესტი არ იქნება, მაშინ ხომ შეიძლება ესეთი სცენარი მოხდეს. სხვადასხვა ელფერი დაგებთ, გვთავაზობენ, ჩინელები დადგებიან, ირანელები, ბელარუსები, თუ გინდათ რუსები არ დადგებიან, აირჩიეთ. რა ვიცი, ქართული ოცნება შეიძლება ირანში არ ვიცი მდგომარეობა როგორ იქნება მანამდე, იმიტომ რომ აგერ ომის პირას ვდგავართ, მაგრამ ჩინეთი შეიძლება სტრატეგიული პარტნიორია ჩინეთი ქართული ოცნების პარტიის, ჩინეთის კომუნისტური პარტია. თუ ვინმეს დაგავიწყდათ, შეგახსენებთ, ესეთი დოკუმენტია ხელმოწერილი. მოკლედ, ეს დოკუმენტი და ეს კონკრეტული ინფორმაცია ადასტურებს წარმოუდგენლად დიდ საფრთხეს, რომელიც არსებობს ქართული სახელმწიფოს მიმართულებით და იმედია ამას სათანადო ყურადღებას დავუთმობთ, იმიტომ რომ ეს ძალიან სერიოზული თემაა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ახლა გთავაზობთ ვუყუროთ შემდეგ მნიშვნელოვან ანალიზს, რომელიც ეხება მიუნხენის კონფერენციას.